ბატონო რუსლან, და ვიდრე მომდევნო საკითხზე გადავალ, მაინც რომ დავაკონკრეტოთ, თქვენ ახსენეთ კიდევაც მაკრონის განცხადება და ოლაფ შორცის დღევანდელი განცხადება, რომ პუტინს გათვლა ჰქონდა ომის დროის გახანგრძლივებაზე და მართლაც ორ წელზე მეტია, ხო, უკვე მიმდინარეობს აი ეს საშინელი ომი და იყო რაღაც ეტაპი, აი თითქოს რჩებოდა კი ნამდვილად ასეთი შთაბეჭდილება, რომ თითქოს რაღაცნაირად გაიყინა ეს მხარდაჭერის საკითხი, აი ასე რომ ვთქვათ, და თითქოს აი დაღლისკენ მიდიოდა, ხო, დასავლეთი და საერთაშორისო პარტნიორები. აი ეს გადატეხა შემდეგ მაკრონის განცხადება? Well, სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ამას ხელი შეუწყო ამ პროცესების დაჩქარებას. ჯერ კიდევ ზაფხულის დროს წარუმა სამწუხარო წარუმატებელი კონჩეპების დროს, რომელსაც ავის გამოწვევის მიზეზები ბუნებრივია სიღრმისეონანანე საჭიროებს და ფართო თემა, ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი იყო ამის წარუმატებლობის, რომ შერეღების მიწოდების გაჭიანურება მნიშვნელოვნად შეამცირა უკრაინის შერეული ძალების მოქმედების ეფექტურობა და დინამიკა, რამაც გამოიწვია ამასთანავე რუსული საოკუპაციო ძალების მობილიზაცია, რეზერვების დაგროვება და კოლოსალური რაოდენობით ცოცხალი ძალის გამოყენებით მათ შეეძლეს ოპერატიული ინიციატივის დაბრუნება ფრონტის ხაზზე, რამაც მოყვა პოლიტიკური პასუხისგებლობის დაყენება, სამხედრო მეთაურობის დამოკიდება ზალუჟნი გაათავისუფლეს თანამდებ და რაც ბუნებრივი იყო. შესაბამისად, აი ეს სტრატეგიული გაურკვევლობა, რომელიც მოკავშირეებს თავად უკრაინის მოსახლეობაში იყო, ეტაპობრივად იხრება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. არკვეული მიდგომები და მოსაზრებები გაჩნდა, რომ დასავლური მოკავშირეები და გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები მზადარიან მიიღონ ის სტატუს-კვო, რომელიც უკრაინაში არის, რომელიც გულისხმობს კონფლიქტის გაყინვას, თუმცა მხოლოდროინდელმა რუსული საოკუპაციო ძალების მოქმედების დინამიკა, მათი შევსების, რეზერვების ამოქმედების მოქმედებამ დაანახა ცალსახად, რომ რუსეთისთვის ამოსუნთქვის საშუალების მიცემა გამოიწვევს მათი რესურსების აღდგენას და უფრო მეტი აგრესიის განხორციელებას არამხოლოდ უკრაინის, არამედ სხვა მიმართულების. ამასთან მოკავშირეებს ამის გაანალიზება მოუწიათ. შესაძლოა ითქვას, რომ ამერიკაში შექმნილი პოლიტიკური პროცესი, შეერთებული პოლიტიკური პროცესებმა მნიშვნელოვნად ასევე დააჩქარა ევროპის გამოღვიძება. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ქვეყნებმა უკვე მნიშვნელოვნად დაიწყეს თავიანთი სამხედრო სამრეწველო რესურსების ამოქმედება, მნიშვნელოვნად დაიწყეს ამასთანავე დაფინანსება სამრეწველო ინდუსტრიის გაზრდისა, ეს არ იყო თავის მხრივ საკმარისი იმისთვის, რომ უკრაინისთვის მიეწოდებინა საჭირო შერეღება, რომელიც პირველ რიგში მოახდინა ფრონტის ხაზების სტაბილიზაციას. ამასთანავე სამხედრო დახმარების პაკეტის გაჭიანურება ევროპის ქვეყნები დააყენა ფაქტის წინაშე, რომ მათ უნდა მოეხდინათ საკუთარი შესაძლებლობის მობილიზება. ამასთანავე საფრანგეთის პრეცედენტი არის უარესად მნიშვნელოვანი, რომელსაც ბუნებრივია გაგრძელება მოყვება. ველიქში აიხსნება იმით, რომ პოლიტიკური პროცესების გამო ამერიკაში, გერმანიაში გარკვეულწილად პოლიტიკური პროცესის გამო უკრაინისთვის გაჭიანურებული ფთოსანი საჰაერო ბაზირების, ტავროსის ფთოსანი რაკეტების მიწოდების გაჭიანურებამ და ამასთანავე საფრანგეთის გეოსტრატეგიული ინტერესების დაზიანებამ რუსეთის შეჭრის შემდგომ უკრაინაში საფრანგეთი აიძულა, რომ გადასულიყო მკვეთ მოქმედებებს. ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს დინამიკა იმისა, რომ სანამ ისინი უშუალოდ მოკავშირეები ფაქტის წინაშე არ დადგენ, შესაძლოა ითქვას, რომ ერთი ვითარება იყოს სწორედ მეორე მსოფლიო ომის წინაშე, როდესაც მაშინდელი ქვეყნის ლიდერები, თუნდაც დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ჩემბერლინი, ნებისმიერ ფასად მზად იყო ჰიტლერთან მშვიდობის მისაღწევად და ჩვენ კარგად გვახსოვს ასევე საფრანგეთის პრეზიდენტის მრავალრაუნდიანი მოლაპარაკებები პუტინთან ომის დაწყების შემდგომ, როდესაც ცდილობდა თითქოს მედიატორის ან გარკვეულწილად დაეშოშმინებინა ეს პროცესი, თუმცა მათ მოუწია გაცნობიერება, რომ უნდა მოახდინონ ადაპტირება არსებულ ახალ გეოპოლიტიკურ გამოწვევებთან. იგივე გზა გაიარა გერმანია, მაგალითისთვის, თუ გერმანია პირველ ეტაპზე უკრაინას აწუდა ჩაფხუტებს, დღეს არის მეორე ადგილზე მსოფლიოში, რომელმაც უკვე 18.6 მილიარდი ირებულების სამხედრო დახმარების კონტრიბუცია გაუკეთა უკრაინას. ამასთანავე აღნიშნული საკითხის წესში და საფრანგეთისთვის, საფრანგეთმა უკვე დაიწყო, ასე რომ თქვა, აღმოსავლეთ ევროპისკენ თავისი გეოპოლიტიკური ინტერესების ამოქმედება, რაც არამხოლოდ უკრაინის მხარდაჭერით, ამასთანავე სომხეთის მიმართ სამხედრო პოლიტიკური მხარდაჭერითაც გამოიხატება და ეს უაღრესად მნიშვნელოვანია კავკასიის რეგიონში ფრანგული ინტერესების გაძლიერება, რომელიც ბუნებრივია და აბალანსებს ძლა მომგზავრულ რუსეთს
საფრთხეებს კავკასიაში და არ მხოლოდ რუსულ საფრთხეებს, შესაბამისად საფრანგეთის და მაკრონის უშუალო პოლიტიკურმა განცხადება და იმედოვნებ რომ ამას მოყვება არა მხოლოდ პოლიტიკური ნაბიჯები, არამედ სამხედრო ნაბიჯებიც. ხო, აი